შვედის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში აღავლენს. ღვთისმსახურება დილის 10 საათზე დაიწყება. Მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში ალექსი რობაქიძის დაბადებიდან 110 წლისთავისადმე მეწყვილი ღონისძიება გაიმართა. საიუბილეო შეხვედრის მონაწილეებმა მეცნიერის ცხოვრება და მოღვაწეობა გაიხსენეს. ალექსი რობაქიძის სახელს ქართულ-კავკასიური კულტურულ-ისტორიული ურთიერთობების კვლევა უკავშირდება. მეცნიერი ძირითადად ქართულ-ვაინახური, ქართულ-აფხაზური და ქართულ-ოსური ეთნოგრაფიული პარალელების სიების მიმართულებით მუშაობდა. ალექსი რობაქიძე ავტორია 150-ზე მეტი ნაშრომისა, რომლებიც სხვადასხვა ენაზე თარგმნა. ალექსი რობაქიძე იყო არაჩვეულებრივი ადამიანი. გარდა იმისა, რომ ის იყო დიდი მეცნიერი, ეთნოლოგი, ისტორიკოსი, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა ქართულ ჰუმანიტარული მეცნიერების ძალიან დიდ პერსპექტივებს, გარდა ამისა ის იყო ძალიან დიდი ადამიანი. Да, миси დიდი ძალა არსებობდა არა მხოლოდ მისამეცნიერო მემკვიდრეობაში, რომელიც მართლაც ესეა, არამედ არსებობდა იმაში, რომ მან დატოვა უამრავი მოწაფეები. ეს არის საქართველოსი პირველი მეცნიერი, რომელმაც დაიწყო კავკასიის კვლევა ეთნოლოგიური კუთხით. მისი მთავარი დამსახურება ის არის, რომ მან შეისწავლა ქართულ-კავკასიური ურთიერთობები, ნათესაური, ესე იგი, კვლევები და რაც მთავარია, მისი აღმოჩენა ის იყო, რომ მან პირველმა მატერიალური კულტურა და